საქართველოს აგროჟურნალისტთა ასოციაცია ადგილობრივი მედიის წარმომადგენლებსა და აგროსფეროს კომუნიკატორებთან რეგიონულ შეხვედრებს იწყებს. გორის ფერმერთა ცენტრში გამართულ შეხვედრაზე ასოციაციის მიზნებზე, სამომავლო გეგმებსა და წევრობის შესაძლებლობებზე ისაუბრეს. ასოციაციის თავმჯდომარის მაია მამულაშვილის განცხადებით, ასოციაციის კარი ღია აგროსფეროს გაშუქებით დაინტერესებული ჟურნალისტებისთვის, რომელთათვისაც მნიშვნელოვანია პროფესიული ზრდა. რეგიონული შეხვედრები საქართველოს 9 რეგიონში გაიმართება, რის შემდეგაც ასოციაციის პრეზენტაცია დედაქალაქში შედგება. Ვაფუძნებთ საქართველოს აგროჟურნალისტთა ასოციაციას პროექტის მოლიკა ხეჩი მხარდაჭერით. ასოციაციის საქმიანობა კი იქნება აგროჟურნალისტთა უნარების გაძლიერება და შესაბამისად ხელშეუწყობს აგროჟურნალისტიკის და სოფლის მეურნეობის სექტორის გაძლიერებას. იმისთვის, რომ აგრო თემატიკაში ინფორმაცია სწორად მართებულად გავრცელო, ჯერ მოიპოვო, შემდეგ დაამუშავო და გავრცელო, ამისთვის თავად უნდა იყო აგროსფეროში ინფორმირებული. Დროს თავისი მოთხოვნები აქვს, სოფლის მეურნეობაში ყოველწლიურად იცვლება რაღაც და ამიტომ საჭიროა, რომ აგროჟურნალისტიკამაც აუწყოს ამას ფეხი.